ახალი და ბიზნესი. დღეს ეს იქნება ჩვენი დიალოგის თემა. გავიგებთ, რამდენად არის ქართული გარემო ადაპტირებული იმისთვის, რომ ქალებს ჰქონდეთ ბიზნესი, საკუთარი საწარმო და იყვნენ კომპანიებში მაღალ თანამდებობებზე. უპირველესად, რაც ჩვენს ინტერესს იპყრობს, ეს არის რამდენად არის ქართული გარემო ადაპტირებული იმისთვის, რათა ქალებს ჰქონდეთ ბიზნესი. თქვენ როგორც ადამიანი, რომელიც წლებია ხართ კომპანიის სათავეში, როგორ ფიქრობთ, რამდენად ეძლევა ქალებს ვთქვათ, უფლება ჰქონდეთ ბიზნესი საქართველოში? იურიდიული თვალსაზრისით ყველანაირი პირობაა შექმნილი იმისათვის, რომ ქალმა დაიწყოს და განავითაროს თავისი ბიზნესი, იმიტომ ამ სფეროში განსხვავებული ნამდვილად არსებობს და კაიმები არ იწერება ცალკე ქალებისთვის, ცალკე მამაკაცებისთვის. ამიტომ აქ აბსოლუტურად თანმხედრაში ვარ ქალებთან და მამაკაცებთან. თუმცა არსებობს საზოგადოების დამოკიდებულება, რომელიც მე ვთვლიდა დროთა განმავლობაში იცვლება და უფრო ენდობილები ხდებიან ქალმეწარმის მიმართ, უფრო ენდობიან დღესდღეობით, ვიდრე მაშინ, როდესაც მე დაიწყე საქმიანობა დაახლოებით 1999 წელს პრაქტიკულად. მაშინ წარმოუდგენელიც კი იყო და ძალიან ბევრჯერ ხუმრობდნენ კიდეც მეგობრები, რომ მე შეიძლება დაჭერდეს ხარჯები, მაგრამ უბრალოდ მაშინ იყო სიტუაციაც, რომ მე პრაქტიკულად სხვა გზა არ მქონდა, რაღაც შემოთავაზება იყო და მე ამეც ყველაზე მუშაობა და დავიწყე. დავიწყე და მართლაც გამოვიდა ეს საქმე, ასე ვთქვათ, ვირწმუნეთ და სხვა შეიძლება პირველი, ვინც ამ საქმეში მხარი დამჭერდა, ამბა ჩემი ძმა იყო. ამიტომაც არ არსებობს ესე ცალკე რაღაც მარტო ქალი საქმიანობდეს, არსებობს ხარდაჭერის გარემო. მე ვფიქრობ, რომ ყველა დიდი ხელშეშური პირობა ქალისთვის არის ოჯახური მდგომარეობა და საზოგადოებრივი მდგომარეობა. მამაკაცთან განსხვავებით, ქალს უწევს არჩევანის გაკეთება ყოველთვის ოჯახსა და სამსახურს შორის. ეს ბუნებრივია, ხო, მის დედა და ზოგჯერ ოჯახის წევრებს არ მოწონთ მისი საქმიანობა, ესეც არის. მე დაიბრჯერ მითხრას, რომ ძალდობის ხორკლი არ არის მარტო ეს ქალბატონი, ნიჩი ზიან და თქვათ, და არიან ისიც ქალბატონებს, რომლებიც უბრალოდ ოჯახები ბევრჯერ დაგვეულა იმის გამო, რომ ქალმა მიაღწია მეუღლეზე მეტ წარმატებას და ეს ჩემ ახლობებში თქონია ასეთი შემთხვევა და ფაქტურად ქალბატონი მარტო დარჩენდა. თქვენ რომ ნახოთ, ალბათ ბევრი ქალბატონი არის მარტო ხელა, რომელიც ასე უძღვება ოჯახსაც და საქმიანობასაც. მე პირად ცხოვრება ძალიან ხელშემშლელია ქალის წარმატებისთვის. რაც მამაკაცისთვის ბარიერს არ წარმოადგენს, იმიტომ ციცკოს ბიჭი იბადება თუ არა, მისთვის განსაზღვრულია კარიერა. ქალისთვის უფრო სხვა მომავალია. შეგვიძლია თქვა თუ არა, რომ დასაქმებული, ძლიერი, რეალიზებული, საქმიანი ქალი მამაკაცებისთვის არის ერთგვარი საფრთხე იმის გათვალისწინებით, რაც თქვენ ბრძანეთ, იმიტომ რომ ეს მიდის ხშირად ისეთ შედეგამდე, როგორც არის ოჯახის თანგრევა, რაც თავისი მხრივ არასასიამოვნო ემოციური ფაქტია ადამიანებისთვის. რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი პირობაა, იმიტომ რომ ძლიერი ქალი ზოგჯერ მამაკაცებისთვის მიუღებელია. თუმცა მე ვამბობ, რომ დღეს უკვე ყველა ძალიან ბევრი რამ შეიცვალა იმ 20 წლის წინამდე საქართველოს თუ შევადარებთ. ვიდრე დღეს კონკრეტული მაგალითები რომ მოგვიყანოთ, რა იყო ადრე, ის რაც არ არის დღეს. მოგეს ადრე ხა ნამდვილად ვერ წარმოიდგინეთ, რომ შეიძლება საწარმოს ხელმძღვანელი ყოფილიყო ახალგაზრდა გოგონა, მახსოვს ეს შემთხვევა, რომ ასეთი ასციორები მაშინა ქონდა, მაგრამ შემოვიდა ერთი ბატონი, ვიჭიქით მე და კონსულტანტი მასთეჭი და იკითხა, რომ აქ არავინ არისო? ნუ ხა ბატონო, თქვენ თუ არავინ ჩვენ არავის არ თვლით არაფერს, მაშინ არავინ არ არის. არა, გოგონებო, თქვენ კი არ გეწყობთ, მე დირექტორი მინდაოთ. Ну, тхой директор сме да хвалас, то есть ის ძალიან არ მოიწდა მისის გაოცებული სახე, რომ ის მოელოდა რომ ფიონა მამაკაცი რაღაცა გაბეჭიან, ალბათ ესე ვიდრე ცუსტი დაქტარი გოგონა უნდაში. ვიყავდა. ეს დამიყო, თქვათ, იგივე ბანკის კრედიტის აღებით, რომ შეიძლება მეტინდობა იყო კონტრაქტის გაფორმების დროსაც, შეიძლება მამაკაცებთან მეტი. ახლა ხალთა რა დაიჭერს საქმეს, აი არ იყო ესეთი მიდგომებით. თუმცა დღეს მე ვფიქრობ, რომ ნუ ჩვენ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს წაიშალა, რომ კომპანია არის უკვე ჩვენ მეტელს მოიცავს უკვე დიო თვითონ და თავისი იმიჯით ის არის ისეთი, რომ მის უკან ხალი იკრიბა თუ მამაკაცი დღეს დავით, ამას დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს. და დამწყები ბიზნეს ქალბატონებისთვის უფრო
უფრო ბევრი რამ არის, მართლაც უკვე ყველას უფრო უმრავლესობას გონია, რომ ხალიც ისევე აკეთებს საქმეს, როგორც მამა კაცი. ბევრი მე ვიცი უკვე დღეს, რომ ახალგაზრდა ბიჭები მხარს უჭერენ მეუღლის მუშაობას, მათ წარმატებას და ასე შემდეგ, და პირიქით ვიცი ახალგაზრდების აზრით, რომ მათ ურჩევნია ტყავდნენ საქმიანი მეუღლე, ვიდრე მეუღლე, რომელიც მხოლოდ სამზარეულოში იტრიალებს, რაც თქვა ჩვენი თაობისთვის განმასხვავებელია. მე ვფიქრობ, თუ ხდება ორი ადამიანი, რომელსაც აქვს თავის საყვარელი საქმე, ამ შემთხვევაში კონფლიქტი ნაკლებად არის და ბევრი ოჯახია უკვე, რომ ცალკე მეუღლეს აქვს ბიზნესი, ცალკე ქალთა, ცალკე მამაკაცს. იმისათვის, რომ ეს გარემო იყოს სრულად ჯანსაღი და არ იყოს თქვა სხვადასხვა თაობებისთვის დამახასიათებელი ეს დემოკრატია, რაც თქვენ გვითხო, რა არის აუცილებელი? ძალიან ხშირად ქალები ამბობენ, რომ ქალთა გარკვეული ჯგუფი არის ხელის შემშრელი ქალთა დამოუკიდებლობის, ხო? იმიტომ რომ საკუთარი წარმოება, საკუთარი ბიზნესი, ეს არის კიდეც დამოუკიდებლობა, ფინანსური დამოუკიდებლობის გარდა უკვე ნების, ასე ვთქვათ. რა არის ამისთვის აუცილებელი? ამ ქალთა ჯგუფების გაძლიერება, მე თუ მეტი ინიციატივა უკვე გაძლიერებული ქალებისა იმისთვის, რომ ეს იყოს უფრო მასობრივი. ინფორმაციულობა არის მთავარი. მე გახლავთ ქალთა საქმეთა ასოციაციის ხელმძღვანელი და ჩვენთან ბევრი ქალბატონი არის დამწყებიც და შემდგარიც. პირველ რიგში არის გამოცდილების გაზიარება. უნდა იცოდეს ყველამ, რომ საქმე დაწყება შეუძლია ყველას, მაგრამ ცოტა განათლება საჭირო იმისთვის, დღესდღეობით უკვე რომ იცოდნენ, ცოტა ბანკებთან როგორ ურთიერთობა, ბიუჯეტის შეადგენენ როგორ განათლება, მე ვფიქრობ, რომ განათლება საკმაოდ დიდი მნიშვნელობა და ეს განათლება არ მოიწყებოდეს უკვე, აი თქვა, ჩვენ ასაკში, ხომ? ახლა ჩვენ ვართ იმ რეალური, ის რეალური თაობა, რომელიც რეალობის წინაშე აღმოჩნდით და აბსოლუტურად 80% მოუწია გარდაქმნა, ვინც გარდა შეძლო ეს ლავირება გარდაქმნა, გახდა წარმატებული და აი ამ ბევრმა ვიძეს ვერ შეძლო, მიუხედავად თავისი ბევრი ცოდნისა, რომელიც მან შეიძინა იმ პერიოდში, დღეს შეიძლება არ არის რეალიზებული, იმიტომ რომ ამას ბუნებრივი თვისებებიც არსებობს, ხომ? რაღაცა ლიდერის, ჟინის, ბრძოლის, არდანებების და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ნებისმიერი საქმე არის ბრძოლა და თუ შენაერა ბრძოლის უნარი ნებისმიერ შემთხვევაში წაგებული დარჩები. ამიტომ ეს ახალგაზრდა დღეს იწყებენ საქმიანობას, რომ თუ საუცილებელი აი ამის ცოდნა, გააზრება, დღეს ბევრი საშუალებაა იმისთვის, რომ შეისწავლონ ეს საკითხები, უკვე ამდენი უნივერსიტეტებია, ამდენი ინსტიტუტები და მე ვფიქრობ, რომ სკოლაც თუ ხა საუბარი არის როგორც ბიზნეს საგანი უნდა შემოვიდეს, უთე არ იქნება, რომელიც მე პრაქტიკულ უნარჩვევებს გამოუშავებს. ესე ჩვენ საზოგადოებაში არის შრომის კულტურის პრობლემა. მე ვფიქრობ ასე. რაც არ უნდა დახვეწილი შრომის კანონმდებლობა შეიქმნას და ასე შემდეგ, ზუსტად აი ამ წრეებში შეხვედრიდან მოძრე შეთავშტაბეთლებს ქეშეცარბა. და კარგი კანონიც არ უნდა შექმნას დასახმებულად დასახმებულ შორის. თუ არ არის თვითშეგნების სამაღლებო თვითშეგნება დასახმებულად დასახმებულ შორის, ყოველთვის იქნება პრობლემა. უნდა გადაელახოს პრობლემა, რომ შრომა ეს არ არის სიცოცხლე, ნებისმიერ სახეში შრომა არის გამართლებული. არის დასაფასებელი და დღეს, როდესაც ხშირად ახალგაზრდები შვილები მეკითხებენ, აი რა პროფესიას გირჩევდით, ან თქვა მე ვამბობ, რომ ნებისმიერს, სადაც იქნებით გამორჩეული. რომ პროფესიაში იქნებით გამორჩეული და წარმატებული, ის პროფესია არის შენი და ის არის ის, რაც შენ უნდა გეკეთებინა. ნუ აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს, თუ რას გავაკეთე, აბრწყობა პროფესიით მათემატიკოს, მე თქვა, რომ აი მე ჩემი განათლება მაძლევს მხოლოდ პედაგოგობის ან მეცნიერულ მუშაობის უფლებას, შენ ვერაფერს ვერ შევქმნიდი. ცხოვრება როგორც გიჩვენებს, ისე უნდა მოექცე და დამოკიდებულება საზოგადოების იცვლება იმის და მიხედვით, თუ როგორ იქცევი შენ. ამ შემთხვევაში ქალს უფრო მეტი უპირატესობა არ აქვს, იმიტომ რომ ქალები მეტად პრაქტიკულნი არიან გარკვეულ სიტუაციებში. ჩვენ ისტორიის გათვალისწინებით, ეს დღეს თუ გადახედავთ, კი შეიძლება რაღაცა თითი ბიზნესის წამყვანი პოზიციებზე იყვნენ მამაკაცები, მაგრამ უმრავლესად დასაქმებული მაინც ქალბატონები არიან. იგივე პატარა საცხოვრებლის პატარა აი იმდმე წარმოები, უფრო მეტად ქალბატონები არიან ვიდრე მამაკაცები. უფრო მეტ ოჯახში ქალი მუშაობს ვიდრე მამაკაცი, იმიტომ რომ მამაკაცებისთვის ქარხნები, ფაბრიკები ასე დიდი არ არსებობს და ქალბატონები ახერხებენ კერვას, ხსოვას, ნამცხობის ცხობას და ასე შემდეგ და უფრო გააქვთ თავი და არის კიდე ის მომენტი,
ახალი დედა და მას სხვა გზა არ აქვს, უნდა იფიქროს ყველა აჭმოს თავშოს და ამიტომ ის უფრო მეტად იბრძვის და ქმნის და ამიტომ უბრალოდ აი ქალების ინტერესი აღარ მიდის მე, როდესაც აი თავის ოჯახში კარგად გზნობს თავს, ბევრი ქალი არ არის, რომელსაც თქვა უნდა როგონდეს დიდი კარიერა. ამიტომ ის ქალი ვინც დაისახავს ამას მიზნად, მე ვფიქრობ, რომ უფრო უკეთ აღწევს ვიდრე მამაკაცი ამ თავის მიზნებს, იმიტომ რომ მისთვის ეს საქმიანობა ბიზნესია თუ წარმატება არის, მაინც საზოგადოებაში უფრო მეტად თავის დამკვიდრება. ძალიან სახსენ თითქოს მამაკაცია ჩეული რა ასახა დირექტორი მამაკაცი რა მოხდა, ეს უნდა იყოს ეს რა დირექტორი